მშვიდობის ესმა თქვენი გამოსვლის ვიდეო ჩვენ ნახეთ უკვე მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თქვენ პირადად უთხრათ ჩვენს მაყურებელს რა იყო ის ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი რომელიც თქვენ ამ ტრიბუნიდან გაერეს ტრიბუნიდან გააჟღერეთ მე უკვე ვთქვი რომ ეს იყო პირველად შესაძლებლობა რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ქონოდათ ესეთი მაღალი ტრიბუნა თქვენს გამოწვევებზე სასაუბროთ დიახ, მოგესალმებით. ძალიან საინტერესო იყო, რომ რეალურად ძალიან ბევრი ქვეყნის და სახელმწიფოს წარმომადგენელი საუბრობდა შეშემოპირთა უფლებებზე, ახსენებდა შეშემოპირთა უფლებებს, სწორედაც აი მესამე კომიტეტზე, რომელიც სოციალურ განვითარებას ეძღვნებოდა, სადაც მეც ასევე გამოვედი სიტყვით, თუმცა შეშემოპირები ჩემ გარდა იქ პრინციპში არ იყვნენ წარმოადგენილნი იმ კომიტეტზე. და საინტერესო იყო ამის მოსმენა გვერდიდან, ანუ ჩვენ შესახებ, თუმცა უკვე ჩვენი მონაწილეობითაც, ვინაიდან მეც იქ ვიყავი იმ წუთ. დიახ, მე ვისაუბრე, რა თქმა უნდა, შეშემოპირთა უფლებებზეც ახალგაზრდულ ჭრილში, ვინაიდან ახალგაზრდობის საკითხებზე უკვე მესაუბრო და საქართველოში ახალგაზრდებისთვის არსებულ ვითარებაზე და ვისაუბრე იმაზე, თუ რამდენად ყველა ადამიანი მართლაც რომ უნიკალურ ბარიერებს აწყდება, იმიტომ რომ შეიძლება ერთდროულად რამდენიმე უცირესობის წარმომადგენელი იყო, შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვა რომელიმე ერთ უცირესობას მაინც მიეკუთვნებოდეს, ამა თუ თავისი ცხოვრების წესით და მდგომარეობით. ხო, თუნდაც ერთ-ერთ მაგალითად მოვიყვანე გოგონა, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს, ამ შემთხვევაში გალში, და თან არის შეშიმობირი, არის უსინათლო და მისთვის არც იქ არის არავითარი საგანმანათლებლო საშუალებები, პლუს არის ეთნიკურად ქართველი და ამნიშნითაც ხდება მისი დევნა გარკვეულწილად და არ შეუძლია თუნდაც ქართულად რომ ისწავლოს, არც სკოლები არ არის მისთვის მორგებული მის საჭიროებებზე. ჩამოდის ამის გამო თბილისში, თუნდაც ოჯახს ხანგრძლივი პერიოდებით ვერ ნახულობს, იმიტომ რომ პანსიონში უწევს ცხოვრება და საოკუპაციო ხაზი ხან დახსნილია და ხანაც ვერ ჩადის იქ და ვერ ჩადიოდა ისე მარტივად, როგორც ნებისმიერი სხვა რეგიონიდან ქართველი მოსწავლე და უშუალოდ დაბრუნდებოდა და ჩავიდოდა ოჯახში. ეს მან ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წამოწია წინ, შეიძლება ითქვას, და შესაბამისად საინტერესოა, როგორი გამოხმაურება იყო კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით და იყო თუ არა ვთქვათ დისკუსია და შესაძლებლობა იმისა, რომ ეს თემა უფრო მეტად გაშლილიყო. დიახ, სხვა ქვეყნების, ანუ დაახლოებით 50 სახელმწიფოს აქვს ყავს ახალგაზრდობის წარმომადგენლები საქართველოს გარდა, ყველგან თითქმის ეს არის ეს მოხალისეობრივი პოზიცია, ისევე როგორც საქართველოში, და ეს ადამიანები რამდენიმე დღით ან რამდენიმე კვირით ჩამოდიან გაეროში და ისინიც ესე გამოდიან სიტყვით. და ძალიან ბევრი მათგანისგან მივიღე ესეთი უკავშირი, რომ და განსაკუთრებით საინტერესო იყო ესეთი ქვეყნებისგან, რომლებიც ძალიან შორს არიან საქართველოსგან გეოგრაფიულად, მაგალითად ინდონეზიის წარმომადგენელი მოვიდა და მითხრა, რომ ჩვენთვის მე ძალიან შემძრავ ამ ამბავმა. ასევე ჩვენ რუსეთის წარმომადგენელიც გამოგვეხმაურა, იმიტომ რომ სიტყვაში რუსეთი მქონდა ნახსენები, კერძოდ კი ის, რომ ანუ გალის რაიონიც და მთლიანად აფხაზეთი ოკუპირებულია რუსეთის მიერ, და როდესაც ქვეყნის სახელს ახსენებ, ძალიან დიდი შანსი არის, რომ იმ ქვეყანას აქვს უფლება, რომ გაქცეს პასუხი და დააკომენტაროს. რა პასუხი გაქცეთ? მათ, ну, კიდე ერთხელ წამოწიეს წინ ის თემა, რომ აფხაზეთის დამოუკიდებლობა, ხო, ის, რომ მათ ეს აღიარებული აქვს აფხაზეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, და თქვენს, რომ ყველა ის ჰუმანიტარული პრობლემები, რომლებიც აფხაზეთში წარმოიჭრება, მოკლედ საქართველოს და აფხაზეთის ხელისუფლებებმა ორ მხრივ დიალოგის რეჟიმში უნდა განიხილონ. კარგი, ესმა თუ შეიძლება კითხავთ კიდევ ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს და მინდა რომ მოვასწროთ. თქვენ გაერეში გამოსვლის დროს ისაუბრეთ ბარიერების იდენტიფიცირებაზე და ერთ-ერთი ბარიერი თქვენ უკვე ახსენეთ გალელი გოგონას მაგალითზე, განათლების პრობლემას რაც ეხებოდა და ასევე სკოლების არარსებობაზე, ხო? რა ბარიერები არსებობს კიდევ იმისთვის, რომ უფრო მეტად იყოს ჩართული შიშუმპირი მაგალითად კულტურულ და სოციალურ ცხოვრებაში, საზოგადოების, და რამდენად ქმედით იქნება მომდენო ნაბიჯები? აი ამ ტრიბუნის გამოყენების შემდეგ შესაძლებელია თუ არა რომ ველოდოთ რაღაცა ქმედით ნაბიჯებს ამ პრობლემების მოსაგვარებლად? ერთ ვიტყვი, ხო, ზუსტად კი ამას რა თქმა უნდა სიმბოლური მნიშვნელობა აქვს,
მე წელს შევხვდი სხვათაშორის კატეგორიას ელჩს გაეროში, რომელიც სრულფასოვანი დიპლომატს, რომელიც არის უსინათლო და მის შესახებ წლების წინ ვიცოდი ჯერ კიდევ და მაშინ ვამბობდი, რომ აი უკვე სხვა ქვეყნებიდან შეშემო დიპლომატები ყავს და ჩვენ კიდევ ანუ ახალგაზრდობის წარმომადგენლის დონეზეც ვერ მიგვიქცევია ინკლუზიისთვის. თუმცა წელს აი ამარჩიეს კიდეც, ეს არის რაღაც საკითხების გაშგერების შესაძლებლობას მაძლევს, თუმცა რა თქმა უნდა ეს უფრო სიმბოლური ნაბიჯი არის და მნიშვნელოვანია, რომ ამას მოყვეს სხვადასხვა ღონისძიებები, ხო, პროგრამები, სერვისები შემოპირებისთვის, იმისთვის, რომ მათ რეალურად შეძლონ მასობრივად და არა გამონაკლისის სახით სრულფასოვანი ჩართულობა, ხო, აი თქვენ რაც ახსნეს კულტურულ ცხოვრებაში და სხვადასხვა. ხო, და ჩვენც რა თქმა უნდა აქვე დავამატებ, რომ რუსეთის კომენტარს ჩვენც ჰქონდა შესაძლებლობა და მე პირად რომ პასუხი გამეცა ამ შემთხვევაში. შევახსენე და გავუსვი ხაზი იმას, რომ ოკუპაციის კითხვა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ არის უკვე ასეთად წოდებული და ის რომ რუსეთი რეალურად ძალიან სერიოზულ კონტროლს ახორციელებს იმ ტერიტორიებზე ფაქტობრივად და არა მხოლოდ სამხედრო, არამედ ცხოვრების ყველა ასპექტში და შესაბამისად და ადამიანის უფლებების დარღვევებისთვის აფხაზეთის ტერიტორიაზე ის არის პასუხისგებელი. და ისიც ვახსენე, რომ მთლიანობაშიც ძალიან ხშირად გვეუბნებიან, რომ ну вахтен там комитет политизиებას და ვისაუბროთ სოციალურ საკითხებზე. ეს მოკლედ თქვენი საუბრიდანაც ჩანს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი ჩართულობა აი ამ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში და თქვენი პოზიციების გამოხატვა ბუნებრივია. ამ თემას ჩვენ დაუბრუნდეთ მომდევნო გადაცემებში უკვე რაც ეხება თქვენს აქტიურობას სხვა საკითხებში. ჩვენ უბრალოდ გვინდოდა რომ აუცილებლად გვეთქვა ამ გამოსვლის შესახებ და ამ შესაძლებლობების შესახებ, რომელიც გაჩნდა ახალი ტრიბუნების შესახებ, რომელიც გაჩნდა, სადაც შეგვიძლია რომ ვისაუბროთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემებზე და გამოწვევებზე. მადლობა უნდა გითხრათ, რომ დაგვითმეთ დრო და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი.